თუ არ ხარ პოლიტიკოსი, თანამდებობის პირი, პოლიციელი, განსასჯელი, ფსიქოლოგი, ფსიქიატრი და იურისტი შესაძლებელია გახდე მსაჯული. ამის შესახებ შეტყობინებას მოსამართლისგან მიიღებთ. სხვა პროფესიის ადამიანები, მაგალითად მასწავლებლები, ჟურნალისტები, ექიმები, გლეხები და დიასახლისები ვალდებულები არიან იყვნენ მსაჯულები, იმ შემთხვევაში თუ კი არიან საქართველოს მოქალაქეები და არ არიან პატიმრების ნათესავები. უარის თქმის შემთხვევაში ახალი კანონის თანახმად მოქალაქეები 1000-დან 1500-მდე ლარი დაჯარიმდებიან. კანონი, რომელიც თბილისში უკვე ამოქმედდა, ბათუმში ბევრი ადამიანისთვის უცნობია. ტელეარხმა 25 დღეს ქუჩაში ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტის შესახებ შემთხვევითობის პრინციპით შერჩეული ადამიანების აზრი გამოიკითხა. ბევრ ქვეყანაში არის ეს ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტი, ბევრ ქვეყანაში მოქმედებს და გარკვეულად წარმატებითაც და ნახოთ იმის შესახებ რომ ნებისმიერი მოქალაქე შეიძლება გახდეს ნაფიც მსაჯული, ალბათ ეს დადებით ნიშნავს, იმიტომ რომ არ შეიძლება მხოლოდ 1-2 ადამიანის მიხედვით წლებოდეს, ესე იგი ადამიანის ბედი, რომელიც არის წარმდგარი სასამართლოს წინაშე, რადგან შეიძლება მას მოუწიოს მთელი სიცოცხლის გატარება ციხეში და ნაფიცი მსაჯულები უნდა იყვნენ ალბათ საზოგადოების წევრები, რომლებიც ინტელექტით გამოირჩევა და რამდენადაც ვიცი, იურიდიულად კანონით არ უნდა იყვნენ ესენი იურისტები და რაღაც იქ არის ისინი, ვინც არ უნდა იყვნენ. ინტელექტუალური თუ ჩემი აზრი გაინტერესებს, ინტელექტუალური ხალხი უნდა იყოს განათლებული, რომლებისთვისაც ადამიანის ბედი არ იქნება მეორე და მეათე ხარისხოვანი. მსაჯულებს დღიურ ფულს და სამგზავრო ხარჯებს სახელმწიფო დაუფარავს. საჯარო მოსამსახურეები და სახელმწიფოს ბიუჯეტი დაფინანსებულ ორგანიზაციებში მომუშავე ადამიანები სასამართლო პროცესში მსაჯულად მონაწილეობის დროს სამუშაო ადგილსა და ხელფასს ინარჩუნებენ. მოქალაქე ქრისტინა მაისურაძე ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტის დადებით და უარყოფით მხარეებზე საუბრობს. ნაფიც მსაჯულებმა რა უნდა გადაწყვიტონ ისეთი, რასაც მოსამართლებელი გადაწყვიტავს, მაგრამ ერთი მხრივ იმით კარგია, რომ შეიძლება იმდენი მიკერძოება არ იყოს, თქვათ, რაც ხდება ხოლმე რა და მოსყიდვები და რაღაცები ისეთები არ იყოს. ერთი მხრივ კარგი მაგითაა, თორე დანარჩენი ახლა მე მაგალითად არ მიმაჩნია სწორით, რომ არის ნათქვამი, რომ ანუ არ უნდა კონდეს იურიდიული განათლება, ანუ ჩვეულებრივ უბრალო ხალხი უნდა იყვნენ და თუ ახლა იმას კანონთან შეხება არ აქვს, რატოღაც არ მგონია, რომ სწორი გადაწყვეტილება მიიღოს მაინც რა. გაამართლებს თუ არა ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტი, იურისტ რამინ პაპიძის თქმით წინასწარ ძნელი სათქმელია. ადვოკატი სხვა ქვეყნების მაგალითის მიხედვით ხელისუფლების ახალ ინიციატივას დემოკრატიულს უწოდებს, თუმცა იმის ალბათობას, რომ მსაჯულთა გადაწყვეტილებით შესაძლოა უდანაშაულო ადამიანის საკანში აღმოჩნდეს, ხოლო დამნაშავე გათავისუფლდეს, არ გამორიცხავს. მათ მიერ მიღებული გადაწყვეტილების შედეგად შეიძლება ნებისმიერი განსასჯელი, რომელიც გახლავთ უდანაშაულო მოხდეს კისოსებს მიღმა, ან პირიქით შეიძლება აბსოლუტურად დამნაშავე პიროვნება შეიძლება მოხდეს, ასე ვთქვათ, თავისუფლებაში. მაგრამ მიუხედავად ამისა, მიმაჩნია, რომ ეს გახლავთ მაინც გადადგმული ნაბიჯი და ერთგვარად ეს ხელს შეუწყობს საზოგადოების პასუხისმგებლობის გაზრდა სამომავლოდ, ვინაიდან ეს სამართლებრივი საფეხური აუცილებლად სახელმწიფო უნდა გაიაროს და ქართულმა მსაჯულებისთვის მიმაჩნია, რომ ეს იყო დროული, თუმცა სიმართლე გითხრათ, დღევანდელ პირობებში მე არ მაქვს იმის 100%-იანი რწმენა, რომ ხელისუფლების ნება ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტის მიერ განხორციელებულ მარცხაჯულებასთან მიმართებაში იყოს კეთილი, ასე ვთქვათ. მსაჯულები პირველ ეტაპზე განზრახ მკვლელობაში ბრალდებულთა საქმეს განიხილავენ. მომავალი წლიდან კი გაუპატიურებაში ბრალდებულების საქმეებსაც. მსაჯულთა განაჩენი საბოლოოა. ეჭვმიტანილს შეიძლება სამუდამო პატიმრობაც მიუსადონ იმ შემთხვევაში, თუ კი ამას 12-ვე მსაჯული გადაწყვეტს.